ეს რაც გამხმარია, ესენი უნდა მოაცილონ. შემოდგომისთვის უკვე ზომა მატულობს. გაზაფხულზე გქონდათ გიგანტი მარწყვები, რომელიც იყო 48 გრამიდან 65 გრამამდე თითო. წელს უკვე გაზაფხულიდან მქონდა ყველა დღე 600 კილოდან 640 კილო იკრიფებოდა ყველა დღე. პირველი გატანა, როგორც მახსოვს, წელს გავიტანე 16 აპრილს. ანუ პირველ დარგვაზე ქონდა 6000 ძირი კიტრი. დღეობით მეორე ვეგეტაცია არის ზუსტად 3000 ძირი დარგული კიტრი. ეს მულჩის ცელოფანი, როგორც მოგახსენეთ, იცავს სარეველებისგან, ასევე როდესაც ადრიანად ვგავთ, სითბოს უნარჩუნებს, ძირებს, ფესვებს უნარჩუნებს სითბოს და არ არის აუცილებელი ქონდეს ამდენი ჰექტარი მიწა. თუ იქნება მათი მონდომება, ეს არასამთავრობო ორგანიზაციები ძალიან გვეხმარება და ძალიან ხელს გვიწყობენ ჩვენ ქალბატონებს. მთავარია იყოს მათი ნება და მათი სურვილი, რათა დავასაქმოთ სულ მეტი ქალბატონი და ჩვენ შეგვიმსუბუქდეთ შრომა და მოსავალიც იქნება აუცილებლად კარგი. პაწაწონებია დარჩენილი ჩვენი ბულგარულები, ზუსტად ლარით მეტი, რაც იყო გაყიდვაზე, ლარით მეტად გაიყიდა, იმდენად ხარისხიანი იყო. ჩვენ თვითონ ვიყავით გაოგნებული. ევროპის ბაზრისთვის ჩვენ უნდა ჯერ გავიზარდოთ, უნდა ასევე მიწის ნაკვეთებიც უნდა გავზარდოთ, კიდევ უფრო უნდა გავაუმჯობესოთ ხარისხი და მეორე უნდა დავიწყოთ ფიქრი. მიზანი რა თქმა უნდა არის, რაც ძალიან საინტერესო იქნება. ყველაზე დიდი როლი ქალის არის. და რატო? თავისებურად ქალი მაინც სხვანაირად აზრუნებს. მე ეგრე მიმაჩნია, ხა მე ამას ფსიქოლოგიურად ვეღარ ახსნი, მაგრამ სხვანაირად აზრუნებს და ბევრ შემთხვევაში 70% მართებული იმარებული გამოდის. ჩემი ბატონები. მე ვიტყოდა. მე ვიტყოდა.